ეთერში ახალი ექვსე სოფო ჩარკვეტაძესთან ერთად საღამომ შიდობის. ინციდენტი ორთა ჭალაში კოალიცია ქართული ოცნების წევრი ზურაბ აბაშიძისა და რაიონული ორგანიზაციის წარმომადგენლები ორთა ჭალაში სტიქიის დაზარალებულ მოსახლეობასთან შესახვედრად მივიდნენ. მათი ეს შეხვედრა ინციდენტი დაზრდა. ადგილზე მათისანის სამგორის რაიონის გამგებლის მოადგილე. რა საყვედურებით გვაძღობთ ამის რა ხელისუფლების სავალალო შედეგების პრევენციისთვის თავისთვის შესაბამისი სამუშაოები რომ არ გაატარა წყალდიდობა სწორედ ამის გამო მოხდა. ისანი სამგორის რაიონის გამგებლის მოადგილემ ამ ფაქტმა გააღიზიანა. მან ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა ჯერ ადგილობრივებს, შემდეგ კი პარტია თავისუფალი დემოკრატების ისანი სამგორის რაიონის წარმომადგენელს ტატო გალდავას. წანისის ლუჩის მოსახლეობა დახმარებას ითხოვს. ხელისუფლებამ თავშესაფარი მხოლოდ რამდენიმე ოჯახს მისცა. წყალდიდობის შედეგად კი რეალურად თითქმის მთელი ქუჩა დაინგრა. თავშესაფრის გარეშე დარჩა ბევრი ოჯახი. წანისის 81 ნომერი ამ ქუჩაზე ბოლო სახლია. მისი მობინადრეები პრაქტიკულად ღია ცის ქვეშ დარჩნენ. აუცილებლა რომ ვიღაც უნდა შეეწიროს და ეს კორპუსი უნდა დანგრეულიყო მაინც და ხალხი გარეთ რო იდგა. აქ არავინ არ მოსულა ვაფშემ საერთოდ. Просто მოვიდნენ და ესე შეხედა და არაფერი არ არისო, ხევი ადი დაუდავსიო. თბილისის მერია დაზარალებულებს ტრაგედიის მიზეზების დასახელებას უძალავს. იმ სახლის მობინადრეები, სადაც 4 ადამიანი გარდაიცვალა, ამბობენ, რომ სახლის ნგრევის მიზეზი რწანისის ტბიდან ჩამოსული წყალი იყო. ერთ-ერთი მადრანი ამბობს, რომ მასთან მუნიციპალიტეტის წარმომადგენლები მივიდნენ და სიმართლის თმა აურძალეს. მოსახლეობის ინფორმაციით ტრაგედიის ადგილზე კატერებიც იყო, რომელიც ნიაღვარმა ტბიდან ჩამოიტანა, თუმცა ისინი დაუყოვნებლივ ჟურნალისტების მისვლამდე წაიღეს. დატბორილ სახლში რწანისის ტბიდან თევზიც არის ჩამოტანილი. ადგილობრივების თქმით, მუნიციპალიტეტის მომადრელები მსგავს ფარტებს არ აფიქსირებენ. ტბა უნდა გაიხსნას. გადმონგრეულია, იმიტომ არის ეს ამბავი. აქ წყალი არასოდეს არ ყოფილა, ესე და უკვე 18 წელიწადია. ეს ბრალია ის რომ გადმოიწა. იმ ტბის აბა სხვა წვიმის ბრალი კი არ არის ეს. აბა ვერ და როარ მიცი ვინ ორი კაცი. სამი კაცი. მოიძახიო რომ ტბა გადმონგრეულია. ხოიცი რა ამავიც არის ხო და ნუიძახი ეგრე ხოლმე გაჩერებული ვარ მო აჰა მეთქი იქნება რაღაცა დამეხმარე ჩვენ უბრალოდ აღწერეთ პაკეტებს და სურათებს ვიღებთ კარგი ის აღწერეთ რო ტვიდან ჩამოტანილი თევზები იყოს ახლში მე არ მინახავს ეგეთი არაფერი აი გაჩვენებთ თუ გინდათ რომაჩინოთ ა შედეგს ჩემი ნახვა არ გამიგებს ნოცობიძის მეოთხე პლატოზე მდებარე დევნილთა თავშესაფარი და მიმდებარე ტერიტორია მთლიანად დატბორილია. საცხოვრებელ კორპუსში შეღწევას ადგილობრივები ამ დრომდე ნავების მეშვეობით ახერხებენ. დევნილები ამბობენ, რომ მსგავსი პრობლემები მათ აქამდეც ჰქონიათ, რადგან დასახლებაში პრაქტიკულად არ არსებობს სანიაღვრე მილები. ამის გამო ძლიერი წვიმის შედეგად ტერიტორია სრულად დაიტბორა. დევნილები ამბობენ, რომ მათ არაერთხელ მიმართეს თბილისის მერიას, იქიდან კი მხოლოდ დაპირებებს იღებდნენ. გადაგვარჩინოს ჩვენ და ჩვენი შვილები. პირველი დღიდან დევნილობიდან არასდროს არაფერი არ მოგვითხოვია, ხო ასეა? ვიღჩობით და ვიწამლებით. არა გვაქვს ამის სურვილი არანაირი. მოგხედონ. რატომ არ მარ?
ქრისტიანი შვილია მაგი. ეს ხალხი გაჭირებული სამი. არასოდეს პირად მიტყვია. მოგვაშორნა. უამინდობან პრობლემები მაღალმთიან აჭარაში ჩერქნა. ამ დროისთვის რამდენიმე სოფელი გარე სამყაროს არის მოწყვეტილი და დახმარებას ითხოვს. განსაკუთრებული პრობლემები ხულოს რაიონის სოფელ ჩედლებშია, სადაც 6 ოჯახი მეწყერსაშიშ ზონაში ცხოვრობს. ისინი უსაფრთხო ადგილზე გადაყვანის შესახებ ადგილობრივი მთავრობისგან უკვე მეოცე დღეა პასუხსელიან. სატელეფონო ხაზია ნოდარ ჩაჩუა, ის აჭარაში იმყოფება. ნოდარ, გამარჯობა. რა ვითარება ამ დროისთვის აჭარის მაღალმთიან რეგიონებში? დიახ, მოგესალმებით. სოფელ ხულოს რაიონის სოფელ ქედლების პრობლემა განსაკუთრებულად საშიში გახდა ბოლო დღეებში გახშირებული წვიმების გამო, რის გამოც რამდენიმე ოჯახს, სწორედ ამ წვიმების შიშის გამო რამდენიმე ოჯახს საკუთარი სახლები დატოვებული აქვს და ღამის გათევა უწევთ ნათესავებთან. ასევე უკვე დაიტბორა ნათესებიც და ერთადერთი სოფლის შემოსავლის ერთადერთი წყარო არის სწორედ მიწათმოქმედება, თუმცა წვიმამ უკვე დააზიანა კარტოფილის ნათესები და მოსახლეობას წვიმების შიშით უკვე მიწის დამუშავებას ერიდებიან. ჩვენ რა თქმა უნდა ვესაუბრეთ ადგილობრივ ხელისუფლებასაც, თუმცა როგორც გამგეობაში განგვიმარტეს იმისთვის, რომ მეწყერსაშიშ ზონაში მცხოვრები 6 ოჯახი უსაფრთხო ადგილზე გადაიყვანონ, ბიუჯეტს ამის შესაძლებლობა არ აქვს და ისინი ამ თანხებს ელოდებიან აჭარის მთავრობისგან, თუმცა ისიც გვითხრეს, რომ დადებითი პასუხის შემთხვევაში ეს თანხა 3-დან 7000 ლარამდე იქნება. ადგილობრივები, სოფელ ქედლების მცხოვრებლები აცხადებენ, რომ ეს თანხა ერთოთახიანი ფართი შესაძლებლად კი არ არის საკმარისი. დღესაც უკვე საკმაოდ უხვინალეთია ხულოში და როგორც უკვე გითხარით, სოფლებში სწორედ იმ 6 ოჯახში, რომელზეც საუბარია, ისინი ნათესავთან ათევენ ღამეს, რათა მეწყერის ჩამოწოლის შიში და ალბათობა არსებობს ყოველწუთ. ნოდარ, მსხვერპლი არ არის ალბათ? არა, სხვეპლი არ არის სოფო ამ დროისთვის, თუმცა გეოლოგების დასკვნა უკვე არსებობს იმის შესახებ რომ სოფლიდან ეს 6 ოჯახი აუცილებლად უნდა გასახლდეს, სწორედ წინა ამ შემთხვევაში სავალალო შედეგები მოხვდება იქ ადამიანების ცხოვრებას. მადლობა ნოდარ, პირდაპირ ეთერში ტელეფონით აჭარიდან ჩვენი კორესპონდენტი ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა. სტიქით დაზარალებულ კახეთში ამ დრომდე ზარალსიტყვიან ადიდებულმა მდინარეებმა საცხოვრებელი სახლები და სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწები დადბორა. ლადოდეხის რაიონის სოფელ აფენსა და ჭაბუკიანში ათეულობით ოჯახს ღამეების გათევა ღიაცის ქვეშ მოუწია, დაიხოცა შინაური ცხოველი. უმრავლესობამ დასახმარებლად უკვე მიმართა ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებს. პარლამენტის თავმჯდომარე გურჯაანის რაიონის სოფელ კოლარს ეწვია. დავით ბართაძემ ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერ ოჯახში სტუმრობისას განაცხადა, რომ ცენტრალური ხელისუფლება ზარალის დათვლის შემდეგ ადგილობრივებს დახმარებას აღმოუჩენს. კოლაგელების ნაწილს საცხოვრებლად სხვაგან გადასვლას ურთ. წინასწარი მონაცემებით კახეთში ათასობით ჰექტარზე გაშენებული ვენახი და ყანები დაიტბორა. მოსახლეობის ნაწილს მოსავლის გარეშე დარჩენა ემუქრება. აუცილებლად აღვადგენთ ინფრასტრუქტურას და მიუხედავად იმისა, რომ სტიქიის განმიყენებული ზიანი მართლაც დიდია, მიუხედავად ამისა სახელმწიფო გააკეთებს ყველაფერს, რომ ეს მიყენებული ზიანი და ზარალი მთლიანად აღდგეს და ანაზღაურდეს. როგორც ხედავთ, ზარალი მნიშვნელოვანია, განსაკუთრებით გურჯაანის რაიონში. ჩვენ ყველა რაიონში უკვე დავადგინეთ სადრაგოს დაზიანებული, ახლა მიმდინარეობს ამის დათვლა და თან პარალელურად მიმდინარეობს მუშაობები. მოსულმა ხალხმა ძალიან დიდი პატივი ქცა. ამ წუთშიც ბაქრაძე იყო აქა და დაკვირდა. ყველანაირად პატივს აქცემ დაგეხმარებით. გუბერნატორის ბრძანდებოდა. მადლობელი ვარ გუბერნატორისა. ჩემი ქმარი ნაციონალია, სააკაშვილი უყვარს ძალიან უზომოდ. ტელევიზორში სააკაშვილს უყურებს, ჩემ ქმარს საწნევა აღარ აქვს. მოვითხოვ უკვე, რომ გამიყვანონ აქედან. სხვანაირად არ არსებობს, აქ ნამყოფია კომისია, არის ბერძენ მოსული, შემოწმებულია ჩემი ბინა და იციან, რომ აი როგორადაც არ უნდა მისცენ კალაპოტი ამ ხევს, არა? ეს წყალი მაინც ჩემთან მოვა. სინოპტიკოსები დამაიმედებელ პროგნოზს კვლავ ვერ აკეთებენ. თბილისსა და რეგიონებში უკვე დაწვიმდა ჭარბი ნალექი, მეწყერსაშიშ ადგილებში მოსახლეობას პრობლემებს შეუქმნის. წვიმების შედეგად პატარა მდინარეებში შესაძლოა წყალმოვარდნები გახშირდეს, თუმცა წყალდიდობები მოსალოდნელი არ არის. აღმოსავლეთ საქართველოს უმეტეს რეგიონებში კვირის ბოლომდე ღამით წვიმიანი ამინდებია მოსალოდნელი, დასავლეთ საქართველოში კი ხვალიდან გამოიდარებს. არის რომ 24 საათის განმავლობაში უკვე სხვა ინტენსივობა აქვს, თუ მოვიდა 93 მმ ნალექი, რაც იყო იმ დღეს, ის მოვიდა უკვე 3 საათის განმავლობაში. ესე იგი ინტენსიური ძლიერი ნალექად ითვლება ეს, აი 93. რო ყოფილიყო ეს 12 საათის განმავლობაში, შესაძლებელი იყო რომ ისეთი ეფექტი არ ქონოდა.
საპროტესტო აქცია საგარეო საქმეთა სამინისტროსთან არასამთავრობო ორგანიზაციები და პოლიტიკური პარტიები ნინო კალანდაძის განცხადება საპროტესტებმა და მინისტრის წერილობით მიმართავენ. დავით გარეჯი საქართველოს ისტორიული მხარე და განუყოფელი ნაწილია. აქ არსებული კულტურული და რელიგიური ძეგლები უდიდესი მნიშვნელობის მატარებელია ჩვენი ერისთვის. საქართველოს ხელისუფლების პოზიცია დავით გარეჯთან მიმართებაში წარმოადგენს დანაშაულს ქართველი ერის წინაშე. მოგიწოდებთ, გაემიჯნოთ კალანდაძის მიერ გახმოვანებულ პოზიციას და მოიხადოთ ბოდიში ქართველი ერის წინაშე. წინააღმდეგ შემთხვევაში მოახდენთ უმწავესი საპროტესტო აქციების ორგანიზებას, რომელშიც მთელი საქართველო ჩაერთვება. ნათქვამია ოფიციალურ მიმართვაში. ჩვენ ახალგაზრდებმა მოვილაპარაკეთ ერთმანეთში, გავამზადეთ წერილი და შევაგზავნოთ საგარეო საქმეთა სამინისტროში, რომ მოიხადონ ბოდიში, ვინაიდან მინისტრის მოადგილემ გააკეთა განცხადება, რომ დავით გარეჯის ტერიტორია ზოგადად უდაბნო არასოდეს ყოფილა საქართველოს ტერიტორია. ეს არის ტყუილი, ეს არის ისტორიის შეცვლა, რასაც ჩვენ აშკარად არ დაუშვებთ. თუ ჩვენი მოთხოვნები არ შესრულდება, ამ შემთხვევაში ჩვენ კონკრეტულად დავით გარეჯით ჩავალთ, კონკრეტულად დავიწყოთ მასშტაბურ აქციებს, რომელიც იქნება მიზანმიმართული და მიღწევადი. ეს ყველაფერი მოხდება კანონის ფარგლებში და კანონის ზომიერად. გარეჯის სამონასტრო კომპლექსის ნაწილი საბჭოთა კავშირის დროიდან მოყოლებული არ იმყოფებოდა საქართველოს საზღვრებში. ეს განცხადება საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილემ ტრადიციულ ბრიფინგზე გააკეთა. ნინო კალანდაძემ დააკონკრეტა, რომ კომპლექსის იმ ნაწილზე საუბრობს, რომელიც პრობლემის წყარო გახდა. მინისტრის მოადგილემ უდაბნოს მონასტერში აზერბაიჯანელი მესაზღვრების ყოფნასთან დაკავშირებით შეშფოთება გამოთქვა. კალანდაძე აცხადებს, რომ სამინისტროს კომუნიკაცია აქვს აზერბაიჯანელ კოლეგებთან და ამ საკითხზე სპეციალური შეხვედრა იგეგმება აზერბაიჯანის ელჩთან. მინისტრის მოადგილემ აქვე განაცხადა, რომ პროცესი სირთულეებთან არის დაკავშირებული და შეთანხმებას გარკვეული პერიოდი დასჭირდება. შეგახსენებთ, მაისის დასაწყისიდან სამონასტრო კომპლექსის უდაბნოს მონასტერში აზერბაიჯანელი მესაზღვრები დრანან, რომლებიც მომლოცველებს მონასტერში არ უშვებენ. კონკრეტულად გარეჯის კომპლექსის იმ ნაწილს რაც შეეხება, ამასთან დაკავშირებით შეგახსენებთ, რომ ეს საბჭოთა კავშირის დროიდან მოყოლებული არ იმყოფებოდა საქართველოს საზღვრებში და არის სწორედ აზერბაიჯანულ ტერიტორიაზე კონკრეტულად ეს ნაწილი, რომელიც ამ წუთას პრობლემის წყარო გახდა. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ იმედი გვაქვს, რომ დელიმიტაციის პროცესი აქამდე მეტნაკლები წარმატებით მიმდინარეობდა და იმედი გვაქვს, რომ სწრაფად დასრულდება და საბოლოო ჯამში სადავო ტერიტორიები, როგორც ასეთი, გაირკვევა, თუმცა ეს ნაწილი კიდევ ერთხელ ვამბობ, სადავო ტერიტორიებს არ განეკუთვნება. ისტორიკოსები მარიამ ლორთრიფანიძე და დავით მუსხელიშვილი უახლოეს წარსულ საბჭოთა პერიოდს იხსენებენ, როდესაც დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსის ნაწილი აზერბაიჯანის კონტროლირებად ტერიტორიაზე აღმოჩნდა. ისტორიკოსები განმარტავენ, რომ დავით გარეჯის საქართველოს კუთვნილება ეჭვგარეშია. ეს უდაბნოს ეკლესია რომ ქართულია, ამაზე დავა არ არსებობს და არც არასოდეს არავის უდავია. სადავო ტერიტორია, იმიტომ რომ ფაქტიურად რომ თქვათ, დღეს ჩვენ აი რაც დამოუკიდებლობა მოვიპოვეთ, საზღვარი მხოლოდ თურქეთთან გავარკვიეთ. ვერც სომხეთთან და ვერც აზერბაიჯანთან ვერ გავარკვიეთ. არსებობს ქართული აგეოგრაფიული ძეგლი დავით გარეჯელის ცხოვრება. სადაც წერია შავი თეთრზე, რომ დავით გარეჯელი მოვიდა საქართველოში, აი ამ ტერიტორიაზე დააარსა მონასტერი. და მას მერე აღიარებულია დავით გარეჯელი ქართველ წმინდანად. მეცხრე არხი დღეს დილიდან მუშაობს ამ თემაზე. დავით გარეჯი იმყოფება გიორგი ცხვიტავა ჩემი კოლეგა ვრცელ რეპორტაჟს თემასთან დაკავშირებით დღეს თავარ გამოშვებაში ნახავთ. ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტთა დიდმა ნაწილმა 18 მაისს გასამართვით მართველობის არჩევნებს ბოიკოტი გამოუცხადა. სტუდენტებმა არცი ადმინისტრაციულ კორპუსთან გამართეს და შემდეგ მსვლელობით განათლების სამინისტროსთან გადაინაცვლეს. როგორც ისინი აცხადებენ, უნივერსიტეტის თვითმართველობის არჩევნებში მონაწილეობის მიღება მათთვის არათანაბარ პირობებში მიმდინარეობს. თავისუფლება უნივერსიტეტს და აპოლიტიკური სასწავლო პროცესი, ასეთია სტუდენტთა იმ ნაწილის მოთხოვნა, რომლებმაც დღესვე განათლების მინისტრს ამ პრობლემის მოსაგვარებლად წერილობით მიმართეს. თვითმართველობის არჩევნებისადმი უნდობლობა სტუდენტები უნივერსიტეტის შიდა პროცესებში ხელისუფლების უხეში ჩარევით ხსნიან. მოვითხოვ სტუდენტურ თვითმართველობის არჩევნებში თანაბარ უფლებებს, რომელსაც არ მოხდა თვითმართველობის CSGO და არ ჩავოყნა თანაბარ პირობებში შევიქნა საბალური პირობები იმისთვის, რომ არ მიგიღო მონაწილეობა. ძალადობა ჩვენთვის არის მიუღებელი და
მეთაურია იყოს ყველაფერი წესრიგში და კანონიერად. ყველაფერი ჩატარდეს კანონიერად. ბატონ დიმიტრი საშკრიშაშკრის შეუგზავნეთ განცხადება მიმართვა, რომ ჩვენ ამ უსამართლო გარემოს, ამ უსამართლო ფაქტურად არა კონკურენტუნარიან გარემოს მემიჯნებით და საბოლოო ჯამში ბოიკოტს უცხადებთ დღეს ჩვენ 19 მაისის თვითმმართველობის არჩევნებს. Morodi sanktsia kontrolis palatis dan opozitsias partiebis finansuri monitoringis samsakhurma administratsiouli samartal darghovis okmishepesa management servicesis tsina aghmdat sheadrina. Kontrolis palata sazarmos respublikuri partiis tavisufali demokratebisa da eronuli forumis sasardeblot ukanono shemotsirelobebis dakhortsieleba sheadanashaulebs. Kontrolis palatis mtritsebit 476620 laris odenobis shemotsireloba usasqetlo saremonto samushaobis dakhortsielebis psit moxta. ჩვენ გვაქვს ძალიან მყარი არგუმენტები დღეს კონტროლის პალატას მიუთითოთ, რომ მან კანონი უნდა დაიცვას და არ უნდა დაარღვიოს კიდევ ერთხელ, იმიტომ რომ წმინდა პოლიტიკური ანგარიშწორების და პოლიტიკური დევნის სახე აქვს ამ გადაწყვეტილებას. არის აბსოლუტურად ყველაფერი კანონიერად გაკეთებული, ყველა დოკუმენტი, ყველა ხელშეკრულება, რომელიც ადასტურებს, რომ ეს იყო აბსოლუტურად სამართლებრივ ნორმებში მოქცეული ქმედებები და არავითარი საფუძველი არ ქონდა გარდა პოლიტიკური კონტექსტისა, კონტროლის პალატის ფინანსური მონიტორინგის სამსახურს მიიღო ეს გადაწყვეტილება. კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი ბიძინა ივანიშვილი საქართველოში ვიზიტად მყოფ ევროპის ლიბერალურ დემოკრატიული პარტიის ვიცე-პრეზიდენტს ხოსევუს ვანდერლანს შეხვდა. შეხვედრის ერთ-ერთი თემა ივანიშვილისთვის მოქალაქეობის ჩამორთმევის საკითხი იყო. ივანიშვილი იმედს გამოთქვამს, რომ საქართველოში მიმდინარე პოლიტიკურ მოვლენებს ადეკვატური შეფასება ექნება ევროპელთა მხრიდან. თავის მხრივ კი ევროპელი ლიბერალების შეშფოთებას გამოთქვამენ საქართველოში დემოკრატიის მდგომარეობის გამო. ვანდერლანის ვიზიტის ფარგლებში შეხვედრები გაიმართება საქართველოს რესპუბლიკურ პარტიასა და პარტია თავისუფალ დემოკრატებთან. ძალიან მარტივად ჩვენ შევთანხმდით და გავარკვიეთ ის პრინციპული პოზიცია, რომელიც შეუძლიათ მათ დაიჭირონ, რომ ის ობიექტური ინფორმაცია და ობიექტურობა, რასაც ჩვენ საჭიროებთ დღეს საქართველოში, მაქსიმალურად ჩაიტანონ ევროპაში და გააცნონ რეალური სიტუაცია. ობიექტური ინფორმაციის მიტანით და იქედან ხარდაჭერით, ზეწოლით, რომ საქართველოში ჩატარდეს რეალური ობიექტური სამართლიანი არჩევნები ოქტომბერში. მიუხედავად მიღწევებისა, საქართველოში დემოკრატიული განვითარება არათანაბრად მიმდინარეობს. დემოკრატიისა და კანონის უზენაესი ძირითადი პრინციპები ისე არ ვითარდება, როგორც ეს უნდა ხდებოდეს ევროსაბჭოს წევრ ქვეყნებში. ჩვენ მივესალმებით საქართველოს მიღებას ევროატლანტიკურ და ევროპულ ოჯახებში, თუმცა ამის მთავარი წინაპირობა საერთაშორისო სტანდარტების დაკმაყოფილებაა. ახალი საკონსტიტუციო ცვლილებებით სააკაშვილი კიდევ ერთხელ ცდილობს ბიძინა ივანიშვილისთვის მოქალაქეობის უკანონო ჩამორთმევის გადაწყვეტილების დაფარვას. ნათქვამია კოალიცია ქართული ოცნების განცხადებაში, რომელიც საკონსტიტუციო ცვლილებებს ეხება. განცხადებაში საუბარია 2010 წელს პრეზიდენტ სააკაშვილის ინიციატივით კონსტიტუციაში შესულ ცვლილებებზე, რომლის მიხედვით საქართველოს პრეზიდენტის, პრემიერ-მინისტრის ან პარლამენტის თავმჯდომარის თანამდებობას ვერ დაიკავებს ორმაგი მოქალაქეობის მქონე პირი. ამჯერად კი კონსტიტუციის შეცვლა პირიქით ხდება. საერთოდ ეს თემა სააკაშვილი კონსტიტუციას რომ საკუთარ ინტერესებს არგებს, ნათლას ჩანს იმითაც, რომ სხვადასხვა დროს იმის მიხედვით, თუ რომელი კონკრეტული ოპოზიციური ლიდერია მისთვის საშიში, სხვადასხვა ცვლილება შეაქვს კონსტიტუციაში. ახალი საკონსტიტუციო ცვლილებით სააკაშვილი პრაქტიკულად საბოლოოდ ამკვიდრებს ქართულ სამართლებრივ სისტემაში აბსურდს, არღვევს საქართველოს მოქალაქეების თანასწორობის პრინციპს კანონის წინაშე. ოლიმპიური ჩემპიონი ზურაბ ზვიადაური კოალიცია ქართულ ოცნებას შეუერთდა. ზვიადაური დღეს გამართულ ტრადიციულ ბრიფინგზე მაია ფანჯიტიძემ წარადგინა. ოლიმპიური ჩემპიონი აცხადებს, რომ ეს გადაწყვეტილება მან დიდი ხნის წინ მიიღო, რის გამოც მასზე იყო ზეწოლაც, თუმცა ზვიადაური დეტალებს არ აკონკრეტებს. კოალიციის პრესსპიკერის განცხადებით 27 მაისამდე ქართულ ოცნებაში ასეთ მატებას ტიდეველიან. ლევდგები ქართული ოცნების გვერდით, ბიძინა ბატონი, ბიძინა ივანიშვილის გვერდით. და მინდა რომ დიდი მადლობა გადაუხადო მას ჩვენთვის, ქართული ხალხის გვერდით გომისათვის. რა ვიცი, ვიბრძოლებ მასთან ერთად ქართული ოცნების ასახდენად.
Kvian Hami Tbilisi Vertskhlis Khuchaze 1701 წელს არდებული სომხური ეკლესია ჩამოინდრა Vertskhlis Khuchis მცხოვრებლებმა ძლიერი ხმაური დაიდეს. Გარეთ რამოსულებს ეკლესიის ტარიფჯე მთლიანად ჩამონგრეული დახვდათ. მათი თქმით, ტაძრის კედლის რღვევა ღამის 12 საათიდან დაიწყო. ეზოში, სადაც ეკლესია მდებარეობს, 6 ოჯახი ცხოვრობს. ტაძრის ნგრევის შედეგად ჩამოიშალა ერთ-ერთი სახლის ფასადი. ძეგლთადაცვის ეროვნული სააგენტოს თანამშრომლების განცხადებით, სარესტავრაციო სამუშაოების დაწყებამდე უნდა დაფიქსირდეს ეკლესიის დაზიანების ხარისხი. ფაქტობრივად თაღი მოცილებული იყო ეკლესიას და დიდი საშიშროება იყო ჩამონგრევის და ნუ რა თქმა უნდა ისე რეკავდით ხოლმე რიაში მოდიოდნენ კიდევაც, მაგრამ თაღის ჩამოშლას არ გვანებებდნენ, მაინც არ ანგრევდნენ. რამდენიმე თვის წინ ეროვნულმა სააგენტომ აქ ჩაატარა გარკვეული გამაგრებითი სამუშაობები. ტაძრის ინტერიერში ჩვენ ახლა შევიდეთ, ნახავთ რომ იქ არის გარკვეული მონაკვეთები გამაგრებული და სწორედ ამან გადაგვარჩინა რომ მთლიანად ტაძრის ჩამოშლა ავიცილეთ თავიდან, მაგრამ სამწუხაროდ მისი კარიბჭე მთლიანად ჩამოიშალა. ჩვენი მოთხოვნა არის, რომ დროულად გადაწყდეს ამ ეკლესიის რესტავრაციის საკითხები და დროულად მიიღოს წინანდელი იერი. ამ ეტაპზე ეს ეკლესია მდებარეობს საქართველოს ტერიტორიაზე და ეს არის ჩვენი ტკივილი. ეთერში ახალი 6-ე საჩხერეში პოლიტიკური ნიშნით კიდევ ერთი პედაგოგი გაათავისუფლეს. მთვარისა მელაძე 5 წლის განმავლობაში სარეკის საჯარო სკოლაში ინფორმატიკა სასწავლიდა. მისი გათავისუფლებიდან რამდენიმე დღეში საჩხერის კულტურის ცენტრში ხელშეკრულება მის მეუღლესაც შეუწყვიტეს. სამსახურიდან გამოუშვეს მისი შვილიც. მსგავსი პრობლემები აქვს საქართველოს სხვა კუთხეებშიც. დღეში და ქართლიდან თბილისში პოლიტიკური ნიშნით გათავისუფლებული 9 პედაგოგი ჩამოვიდა. Თვარისა მელაძე სამსახურიდან 11 იანვარს დაითხოვეს. მიზეზად დირექტორმა მას ერთ-ერთი თანამდებობის პირის მოთხოვნა დაუსახელა. დამავალესო ზევიდან უნდა მირეკესო, რომ სამსახურიდან უნდა გაგიშვაო. ან მე უნდა წავიდე მაშინო. და უნდა მომიწერო ხელიო განიმაზეო წასვლაზე. თვარისა მელაძის გათავისუფლებიდან რამდენიმე დღეში საჩხერის კულტურის ცენტრიდან მისი მეუღლე მურმან კაპანაძე გაუშვეს. შრომითი ხელშეკრულება შეუწყვიტეს მის შვილსაც, რომელიც IT მენეჯერად საჩხერის მეოთხე სკოლაში მუშაობდა. პირდაპირ მითხრა დირექტორმა მოისულია მურმანი, რომ უნდა წახვიდეთ სამსახურიდან, აღარ გაგიგრძელდებათ მომავალი შრომითი ხელშეკრულება. არ გასულა სულ რამოდენიმე თვე და ჩემი შვილიც, ასე ვთქვათ, მოგაყოლეს ფეხებში. შიდა ქართლიდან პოლიტიკური ნიშნით გათავისუფლებული 9 მასწავლებელი მიიწვია დღეს პრესკონფერენციაზე ფრაქცია ერთობა სამართლიანობის დივანმა გია ცაგარეიშვილმა. მისი თქმით, პედაგოგებს მხოლოდ იმის გამო დევნიან, რომ მათ ოჯახებში თავისუფალი დემოკრატების წევრები ან ქართული ოცნების მხარდამჭერები არიან. პედაგოგებს განთავისუფლების ერთ-ერთი მიზეზი ის იყო, რომ ისინი არ ეტრფიან მიხეილ სააკაშვილს, რომ ისინი არ ემონებიან მას, არ ემონებიან ნაციონალურ მოძრაობას. არიან თავისუფალი ადამიანები, მსჯელობენ თავისუფლად. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ პოლიტიკური ნიშნით გათავისუფლებულებისთვის სპეციალური ფონდი უკვე შეიქმნა. საზოგადოება არის ძალიან აქტიური, შეიქმნა მაგალითად რამდენიმე სხვადასხვა ფონდი, რომლებიც უცხოეთში მცხოვრები ჩვენი თანამემამულეებისგან, საქართველოში მცხოვრები თანამემამულეებისგან იღებენ შემოწირულობებს იმისთვის, რომ დაეთანხმონ ამ ადამიანებს. აღსანიშნავია, რომ საქართველოს ყველა კუთხეში მასწავლებლების გათავისუფლება იანვარში მოხდა. მეცხრე არხი საჩხერის რესურს ცენტრის ხელმძღვანელს დაუკავშირდა, რომელმაც სკოლის დირექტორთან გადაგვა მისამართა. დირექტორი ლალი აბჟანდაძე კი ტელეფონს მთელი დღის განმავლობაში არ პასუხობდა. ამ თემაზე კომენტარს არ აკეთებს არც განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო. უცხოეთის ახალი ამბები: ბაქოში ოპოზიციის არცია დაარბიეს, დაკავებულია 10-ზე მეტი დემონსტრანტი. საზოგადოებრივი პალატა და პარტია მუსავატები ქალაქის მერიის წინ საპროტესტო არციის გამართვას ცდილობდნენ, რისი საშუალებაც მათ სამართალდამცველებმა არ მისცეს. დემონსტრანტები პოლიტპატიმრების გათავისუფლებას ითხოვდნენ. ოპოზიციის მტრიცებით არციის მონაწილეების გარდა პოლიცია ქუჩაში გამვლელებსაც დაუსწორდა. ორგანიზაცია Human Rights Watch-ის ინფორმაციით, აზერბაიჯანში პოლიტიკური მოტივით 70 ადამიანი ციხეში სასჯელს იხდის. მიამბოხეებსა და სამთავრობო ძალებს შორის სირიაში ინტენსიური შეტაკებები მიმდინარეობს. ბრძოლის ამსახველი ახალი ვიდეო მასალა დღეს ინტერნეტით გავრცელდა. საბრძოლო მოქმედებებში ჩართულია მძიმე ტექნიკა. ორ მხრივის როლის შედეგად მოკლულია ბაშარ ასადის არმიის 23 ჯარისკაცი და 9 მიამბოხე. საბრძოლო მოქმედებები ქალაქ რასტანში მიმდინარეობს, სადაც ოპოზიცია არის გამარჯვებული.
სირიაში მიმდინარე დაპირისპირება მეზობელ ლიბანშიც რა დაინაცვლა ბაშარ ასადის მომხრეებსა და სუნით მუსლიმებს შორის თალარ ტრიპოლში სისხლიანი შეტაკება მოხდა. დაღუპულია რამდენიმე ადამიანი საბრძოლო მოქმედების დროს დაპირისპირებულმა მხარეებმა ტყვიამფრქვევიდან აღმტყორცნები გამოიყენეს. შეტაკების გამო მშვიდობიანი მოსახლეობის ნაწილმა ქალაქი დატოვა. Თავრობას მოუწოდებთ, რომ დაგვეხმაროს და შეაჩეროს ძალადობა. Თავრობა ამ პროცესებს შორიდან უყურებს. ჩვენ სახლებიდან ძაღლებივით გამოგვაგდეს. ოჯახის წევრები ერთმანეთს ვერ პოულობენ. Ასტოში ანდერს ბრეივიტის სასამართლო პროცესი გრძელდება. ჩვენებას დღეს კუნძულ უტოიაზე ტერორისტის თავდასხმას დადარჩენილები აძლევენ. ისინი იხსენებენ, როგორ გადაურჩნენ ბრეივიტის ტყვიას. ამ დრომდე სასამართლო პროცესზე მოწმეები და ტერორისტის მსხვერპლთა ოჯახის წევრები იკითხებოდნენ. ანდერს ბრეივიტს 67 ადამიანის მკვლელობის ბრალდებით ასამართლებენ. ბრალდებული აღიარებს, რომ იდეოლოგიური მოტივაციის საფუძველზე მოაწყო თავდასხმა. კუნძულ უტოიაზე დატრიალებულ ტრაგედიას ქართველი გოგონა თამთა ლიბარტელიანი ემსხვერპლა. Men det viktige er ის რაც ანდერს ბრეივიკმა ჩაიდინა გაუმართლებელია. Მან ძალიან ბევრ ადამიანს მიაყენა ტკივილი, მაგრამ ის სურვილების საპირისპიროდ მიიღო ის, რომ ჩვენ ყველანი კიდევ უფრო ძლიერად ერთად ვდგევართ. Arizona штатში უკვე მესამე დღეა ტყის ხანძარს ვერ აქრობენ. ცეცხლი ათობით ჰექტარის ფართობზე ცნობილ სარეკრეაციო ზონას უკიდია. ალი შტატის ადმინისტრაციულ ქალაქ ფენიქსიდან 50 კილომეტრის დისტანციაზე მოჩანს. ხელისუფლების წარმომადგენელთა განცხადებით სტიქიას ახლომდებარე საცხოვრებელი სახლები არ დაუზიანებია. დიდ ბრიტანეთში ელიზაბეთ მეორის ტახტზე ასვლიდან მე-60 წლისთვის აღნიშნავენ ამ საიუბილეო თარიღთან დაკავშირებით უინძორის სასახლეში 4-დღიანი საზეიმო ღონისძიება იმართება, რომელშიც სხვადასხვა ქვეყნიდან ჩასული 1000-ზე მეტი მოცეკვავე და ცნობილი მუსიკოსი იღებს მონაწილეობას. სპეციალურად ამ დღისთვის სასახლის ეზოში 550 ცხენი გამოიყვანეს. ცნობილია, რომ ელიზაბეთ მეორეს ცხენები ძალიან უყვარს. თბილისში მოდის ტვირეულის რიგით მეექვსე სეზონი იხსნება. ღონისძიებაში 9 პროფესიონალი დიზაინერის გვერდით 20-მდე დამწყები დიზაინერი მიიღებს მონაწილეობას. ტვირეული 17 მაისს თამუნაინდოროყვას კოლექციით და ბრენდ მავის აქსესუარებით შექმნილი ფოტოგრამოფენით რაიხსნება და 20 მაისს დათუნა სულიკაშვილის ჩვენებით დასრულდება. მოდის ტვირეულს ამჯერად ბუდაბარ თბილისი უმასპინძლებს. იქნება ასევე აქსესუარების გამოფენა და შოურუმები, რომელიც დაიწყება დღის 3 საათიდან და საღამოს 9 საათამდე იქნება. დასწრება არის თავისუფალი და ყველა მსურველი შეიძლება რომ მოვიდეს და დაათვალიეროს ჩვენი ქართველი დიზაინერების აქსესუარების გამოფენა. ყოველთვის ვცდილობთ რომ სიახლე შევიტანოთ პირველ რიგში ადგილმდებარეობით, დიზაინერებით, მოწვეული სტუმრებით. ტრადიციას ამჯერადაც არ უხალათებთ და მოვიწვიეთ ქართველი დიზაინერები, რომლებიც უცხოეთში წარმატებულად მოღვაწეობენ. გიორგი შახაშვილი და ამჯერად მოვიწვიეთ ბიბი ბახტაძე, რომელიც გერმანიაში ძალზედ პოპულარულია. ეს იყო ბოლო ინფორმაცია. თქვენ წინდელი დღის მთავარი გამოშვება 9 საათზე. მე ხვალამდე გემჩნდობით. მადლობა რომ გიყურეთ.